აბა რა, ბრაცი, აბა რა. მოკლედ, სპონსორი გვყავს უკვე. მოკლედ ეხლა გავალთ. ერკოს საქმეები გვაქვს, კიდე რაღაც, ნუ მოკლედ იმენა სადვიჯენიო გვაქვს და მოკლედ ერთად წავიდეთ რა. ეხლა გავემზადები უცებ, მამიწა, ანუ მაცვია რა. დუხი, ჯაკეტი, კურტკა და წავედით რა. UK შემომიყვანეს. უთხარი რამე. უთხარი. მოკლედ daily vlog-ში ყველგან უნდა იყოს ჩემი ლიფტი. აქედან გამომდინარე, მოკლედ წავედით, ეხლა გავუაროთ TK-ს, ამანათი გამოვიტანოთ, ძალიან მაგარი მოკლედ ხოდით ვბრუნდებით და მერე წავიდეთ ერკოს ეცპრინტ კამპანიაში ჩართულ ერთ-ერთ ბიზნესს შევხვდეთ და მოვემსახუროთ ჩვენი სერვისით რა. ნახეთ მეგობრებო, ჩვენთან ვინ არის. ჯაჯა. შეიცრია, აბა გადამირა. გადამირა რა, თხოვ. მოკლედ მეგობრებო, TK-ს მოვაკითხეთ და მივდივართ სოფელში რა. რაღაც ქათამი უნდა ჩამოვიყვანოთ, მოკლედ გასაყიდად რა, ესეთი ბიზნეს გეგმა. აი თემიკო სოფელში ცხოვრობს მეგობრებო. ეს რეები არის. რა ცხოველი არის? რა ხოძე არის? ნახე რა. ფასკუნჯი არის მგონი. გაცალკევებული ყავს ჯიშების მიხედვით. კლასიფიკაცია. აი ნახე ის იცი რომ რა ხდება რა. აი მეგობრებო. და ეს ცხოვრობს აი აქ რა. ო ნიგა what the რა ფირჩევა მიეცე ჩვენ ტელემაყურებელს? ტელემაყურებელს ვერ შეცი. შენთვის რაღაცა ავარჩიე ბუკი. ნახე რა, ბებერმა რა დაიცი, ანახე რა, ანახე რა, ჩვენ ტელემაყურებელს. მოდი. და რისთვის იყენებ ეგეც რო უთხრა რა. ალო. ნახე ნიგა. ეს რა არის და ყავისი საფრთხე აფარია რა, უცნაური არის არა? თუ ეგრე არის, ეგრე დაამატეს, როგორ იცი? ეგრე დაამატეს. ნახეთ ბრაცი, ანუ სულ განათლება, სულ ანუ ჭამა და განათლება რა, ჩვენი დევიზია. მეგობრებო, რაღაცას ფიჩავს მოკლედ, თუ ბრიფავს, არ მახსოვს რაღაც სიტყვა თქვა, ეგ უნდა ვქნაო და მოკლედ აი ეს არის ის ობიექტი რა, სადაც უნდა გადავიღოთ, საკმაოდ კარგი ადგილი არის, Friends Flowers. მენი მოკლედ თქვა რომ საინტერესო აღარაა. Why did you do that? აა ბიჭო, აი რა შენ უეჭველი ბლეიდი მე გაჩვენე რა. ხო, მაგრამ ყოველივე ჩანს მე. ბლეიდი იცი ხოლმე? რა? ბლეიდ Nike-ის საათი იცი ხოლმე? მაგრამ ნაიკი ნაიკი სად? ნაიკი არ არის. ნაიკი. ესენი ჩვენ მოვიტანებთ მიგებს. ნუ სიამაყით ახსოვს ეს იყო ნაისი იყო. ეს არ რა იცი. იცი კაი ბიჭი მოგვიყვანეთ, ხო? თან ძალიან მიხედავთ ეＢＡ-ის აუქციონზე $12 წავართო ვიღაცა ბაბუას რომელსაც არ მართლა? ეგ არის. დავიწყო. დავიწყეთ. განათლება მოდის და არ იცი რა აჩუქო შენ საყვარელ ადამიანს. მაშინ მე ანუ სახლში რო ადიხარ არა კაცო, ვუკეთიე. გარეთ. ხო. და არავინ არ იკარგა. არა უნდა წაიღოს. მე ჩანთ რა, იცი ტყის თომასაცნელი არის, მე წაიღე რა. ანუ წაიღო. წაიღე, თუ მოხსნის დავაი. ახლა ახლა ხო შემიძლია აა მე მინიმუმამდე დაისპავ რა. ბებე, ნახე რა არის შეცემა. დაიწყე. დაწყებული. დღე რო ენერგიულად დაიწყოთ, აუცილებლად დადეთ Red Bull-ი. მინიმუმ 3 ქილა. სამი. რა გა? რა, კაი ფასია რა მაგრამ. კაი ფასია. ბიჭო, Red Bull-მა გინდა დაგასპონსოროს? მაგრამ ნუ ხო არ ვიცი რა. რას არის? რას აკეთებ? ეგ დეფოლტზე უნდა გეჭიროს ხო, თორე ვერ ხარ ხო? ეს იქიდებს დაყვანილი მიყავს. რა არის თემიკო, თემიკო. გითხარი აბა რა არის ეგ ეხა რას ხსნი? ახალი პაკეჯი ჩამოგვივიდა. რისი? კომპანიისთვის, კაროჩე. თესლი რაღაცაა ძალიან. ოკეი. ან იმენა დახო. კი რა ხდება? Oh my god, bro. ნუ ფოტოგრაფიაში? თავიდან გითხარი ეგ ინფო? ჰოლანდიის ჰააგის სამეფო კოლეჯში ფოტოგრაფიით მოვხვდი 12 კაცში 2500-ში, მაგრამ ატესტატი ვერ გადამწვეს, არა, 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 ეგ აღარ გინდა. რას იტყვი აბა? კუბს ვაწევ, ხო? იმენა მეტი კვადრატს ვაწყობ ზუსტად. ეს რომ შიგნიდან არ ჯობია თუ უნდა ჩამოვავსოთ მე? ბიჭო, ის წესით გაიხსნება და შევოცურებთ და კაროჩე რა, ჯერ უნდა ავასწროთ. შენ მანდ მოფიქრე რას გადავუღოთ ფოტო? მოფიქრებული მაქვს შეჩ. მოფიქრებული მაქვს შეჩემა. ხო? იცი უკვე რას მაქვს, ჰა? დაიხედე? Red Bulls? Yeah. ამოწირე თავი. მე მინდა იმა. მიდი, მიდი, ერთ წამი, გამაწირე. ნახე, გობი რო უყურე? შნურები აქედან უნდა გამოვუყარო რა. წებო უნდა ამას. არ უნდა წებო. უყურე გამიცე? მიჩა. ქოქაო? ბიჭო, აი რა შვება ეგ აი რაღაცი გვერდზე. ის ეს ნიშნები რო არის? ეგ არის როგორ exposed არის ან და ესე იგი რაღაცა მაქვს გასასწორებელი shutter speed-ი ან ესა. აჰა. რა? გასწორ რა. აბა რა გამოვა? მომიწევს მაგაც? აუ Red Bull-ი და რა მაგრა გამოიყურება ბიჭო. ბიჭო, მადლობი რაც უნდა დაიყურე. პროსტა დასამუღამელი, იმიტომ რომ აი აქ basic correction-ში უნდა გააკეთო ჯერ რაღაცა სხვა და მაგის მიხედვით და ესენი პროსტა გადმოვიწერენ რომ იცოდეთ თქვენ რა, რომ მაქვს ეგენი. აბა გავ. რა. გავიკეთე. როგორი დღე იყო აბა ბებრიკ? ანუ ესეთი სამუშაო დღე ერთად მამ ჯერ არ ქონია რა, ესეთი დატვირთული და მთლიანი დღე რო ერთად მოგვიწია მუშაობა. ხო, თვეთში. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა საქმე მქონდა, დღეს დავიკიდე ეგ საქმე რა. ხო, იმიტომ რომ ძალიან ჩართულად ვიყავით და ხო. ანუ work mode-ში ვიყავი და მეთქი ეხლა ვერ დავატოვებ მეთქი. კაი იყო, კარგად გავართვით. ყველაზე მთავარი ის არის, რომ მუშაობა ასწორებს თქვენთან ერთად, იმიტომ რომ ძმაკაცურად ვმუშაობთ, მაგრამ თან საქმესაც აი ხო, ეგ ხო, ეგ ჩვენც რო დავამუღამეთ აი ეგ პონტი რა, რომ აი თან ძმაკაცობა, თან ერთად მუშაობა ვაფშე ანუ სხვა თემაა კი, კი, თან ვღადაობ და რაღაცა რა. ხო, ანუ შეგვიძლია რომ შუა იმაში ამ ყლეობა გავაძლოთ, ან ყველას კაი, მიდი, მიდი, გაიხადე. ხო, შუა იმაში რა. ეხლა გვაკლია, ეხლა შენ როდის გადავიდა გვაკლია და თუ შეიძლება. ერთი რო ხო რა. თან ანუ რეალურად ერთადაც რო ვართ, აი ეხლა რო სამივე დამჯდარიყავით და გვემუშავა, ხოდი იქნებოდა რა. წავიდე ის. ხო. ეგრევე გაიძურწა. წავედი. მიხვდა საქმეები რო იყო და წავიდა. აუ ბიჭო უნდა წავიდეო რა, ხო ასე ხო. ხო და შემოგვატოვა უცებ რა. ხო, აქ იმედად ცუდად ვარ. ჯერ მოვიდა ტვინი მომიტყნა, აი ფონტები არ ვარ, გაი ესე რაღაც ესე ქენი და მერე კაი წავიდა. კაი, მამე წავაო და წავიდა ხო? ბოლოს ხო მაგაზე შევიდა, ამ წავაო რა. მოკლედ ეგაა მეგობრებო რა. წავედით, ეხლა მოვრჩებით კიდე ჩავამთავრებთ ამ სამუშაოს და მერე წავალთ და გადავწვებით ლოგინში რა. ეგაა რა. არ უნდა მithქვა? ბიჭო, პირდაპირ ლოგინში რო გავაგრძელოთ უფრო პროდუქტიული ვიქნებით.